აუ, ის ძალიან მაგარი ვიდეოა, მაგარი ბებო არის ერთი და ის ბებო ჩაწერეს რა, ძალიან მაგარი სახლი იწოდა რა, სახლი. და როგორ ყვება ინტერვიუში სახლის დაწვას ნახეთ რა. სახლი იწოდა ისე კარგად. არ ხევნეთ, მაგრამ ძალიან მალე ჩააქრეს 7 სახანძრო იყო, ხო თუ 6? სახლი იწოდა კარგად და არ ხეინათ. საყვარელი კალიო. კარგად ისე კარგად იწოდა სახლი. ისე არ ხეინათ. თან როგორ შეწუხდა ბოლოს? მალე ჩააქრეს სანი. შეწუხდა. შეწუხდა, რომ ჩააქრეს, შეწუხდა. 6 სასწრაფის იყო, საღანძრო იყო და ჩააქრეს. შეწუხებული იყო. ისე არ ხეინათ იწოდა. აი არ ხეინათ როგორ უნდა დაიწოს. კი, გოგონებაზე უნდოდა. ესე უნდა გააკეთოს. ისე არ ხეინათ იწოდა სახლი ძალიან. კარგად არ ხეინათ. ოიმე დედა. ძალიან მაგარია. მარტო საქართველოში ხდება ეგეთი კომენტარი. კი ბატონო, სახლი იწოდა კარგად და არ ხეინათ. ინგლისურად უნდა ვათარგმნინოთ ეგ ფრაზა და ტიხარი გავაკეთოთ. ეგ უნდა ამოვიჩემოთ რა. ისე მშვენივრად წინვალეთ იწოდა სახლი, აი წინვალეთ იწოდა, ძალიან არ ხეინი სახლი. მოვიდნენ ბოროტი მეხანძრეები და ჩააქრეს. უიმე დედა. შემდეგი რა გვაქვს? შემდეგი გვაქვს აკაცუკის დედა. აკაცუკის დედა. აკაცუკის დედა. აბა ნახოთ აკაცუკის დედა. თვითონაც აკაცუკი ახლა პრინციპში აკაცუკი ყავს რა. აბა ეხა აკაცუკის დედა, აკაცუკი შეფარული აკაცუკი იქნება. შეიძლება არც. შეიძლება არც. აბა გავუშვათ აკაცუკის დედა. მოჩადეხსნებით დასავლეთ საბოლოო ჯამში ჩვენ გავხდებით რუსების ჩვეულებრივი ქვემდებარე ვასალი და ჩვენ ხალხს წაიყვანენ ომში ხალხო. არის რა. ბებია მისი. ბებია მისი. უიმე ეს ბებია მისი ყოფილა. არ ვიცოდი მე აკაცუკის დედა მეგონა და ეს თურმე ბებია მისია. რატომ მომატყუე? აბა აკაცუკის დედაო ჩამოწერინე, აკაცუკის დედა მიწერია და არ არის ეს. ბებია მისი არის. არა, ამას შვილი არ აყავს აკაცუკი. როგორ არ აყავს? როგორ არ აყავს, ყავს? აი არ ვიცი, ვინ არის ამის შვილი? ახლა რიგითობით არა, იქ არის, იქ დგას? გასაგებია, ანუ ბებია მისის რა. კარგი. ეხა LGBT პრაიდზე რო ქალი არის, ნახეთ ეხა ქართველი ქალი. ახ, არ ვიცი რა. პრაიდის ფესტივალზე და იესო. აბა კარგი. მე რა აცინებს? მაგარია. აი რა აცინებს? მაგარი რა არა. არა, მაგარი არის ის, რომ აი ეს ტიპი, აი ეს საშინლად ცუდია. მაგარი მაგიტო ვთქვი. მაგათ ეგ მე მგონი, იცი რა, ეგ არის მაგათი პოლიტიკა რა. დაკნინება, რა პოლიტიკა? კი, შენ ხუმრობ და ესეთი მილკი ტიპები, რომლის ვიდეოებიც აი ესე დადის და დაბოდიალობს, ხო? იმაში რა ქვია, ინტერნეტში, ქსელებში და ასე შემდეგ, რომლებიც ეგეთ განცხადებებს აკეთებენ. შენ როგორ ფიქრობ ახლა მართლა ესე ჰაერიდან ამბობენ მაგ განცხადებებს? არა, ეს არის არასამთავრობო ორგანიზაციების აბსოლუტურად გამიზნული, სტრატეგიულად გათვლილი, გაგეგმილი სტრატეგია რელიგიის წინააღმდეგ და რელიგიის შებღელვის მიზნით. კი, გასაგებია, მაგრამ მაშინ ცოტა ნორმალი ვიდზე ნორმალური მაინც გააგზავნო და გაუშვით ერთი წამით და ქალი რა რას გავს? ხო, წები, ვიდზე რომელი უვარგათ მაგათ რო არ მითხრა. რაღაცა ხო, რაღაცა ადამიანს რო რაღაცა შეიძლება განწყობა გაეშითოს, რაღაცა დაგიჯეროს, რაღაცა თავის დაირების თავის დაირების აღარ არის, ეს არის ბოლო, სოფლის ბოლო არის ესა. ამის იქ ქვემოთ აღარ არის, აღარავინ მწერია. ეს შენ გესმის კი. ეგ შენ გესმის. დადის და ნახე რა მაგარია. პატარა ბავშვებს ესე უწამლავენ გამიგეთ? აი გაუშვათ ეს ქალი კიდე მინდა გაუშვათ, ეს ქალი მინდა მეორეჯერ გაუშვათ რა. მაგარი, როგორია რომ ძალიან მაგარ რაღაცას იძახის რა. თა რო იცინება და რა კაი ხასიათზე რო გაუშვით ერთი რა. პრაიდის ფესტივალზე და იესო. რა მაგარია. იესო, რა მაგარია. ოი, მე რაღა უნდა ვთქვა, ქალზე არ ვიცი რა. არა.